კარგი, მარიუსა, დღეს უნდა ბრწყინავდე. ძალიან უნდა გამალამაზო. კოსტა დიდ საჩუქრს მომიტანს. ჯული, კოსტა არ არის ისეთი ადამიანი, ვისაც საჩუქრები მოაქვს. ნასტია, გადავწყვიტე, რომ დღეს დიმას გავუვლი და შევხვდები. თან 14 თებერვალია, დიანა სმაილიკთან არის და ხვდები ხო, რომ ყველანაირი შანსი მაქვს. რა სხვათა შორის ჯიჯი არ ფიქრობ, რომ უცნაურია, რომ სმაილიკი, ბროვასტი, დიანა და იანა დღეს სკოლაში არ არიან? თუ არ მოვლენ ბიჭები საჩუქრებს ჩვენ გვაჩუქებენ. ხო, ნასტია, რა მაგარია, თან მე მგონი დიანა, იანა და თავიანთი კალათბურთელი შეყვარებულები რესტორანში არიან. ჩვენ ვარსკვლავები ვართ. გოგოებო, დღეს ვალენტინობაა და იმედია პატრიკი არ მოვა და არ მომიტანს თავის ვალენტინობის ბარათს, რომელიც თავის ხელით გააკეთა, თორემ შუბლზე ავაკრავ. ჯიჯი, მომეცი ეგ ფუნჯი. ლეილა, არ ვიცი, პატრიკი ყოველთვის მჩუქნის ფიგურებს დაბადების დღეზე. ხო, ფულს არასდროს ხარჯავს საჩუქრებზე. უი, დიანა, ნახე, ლამაზი გოგოები აქ არიან. იანა, არ გჭირდება რომ შევწუხდეთ, ჩვენ უნდა ვიბრწყინოთ ჩვენი შეყვარებულებისთვის და არა მათ. ხო, ზუსტად, მართალი ხარ. გოგოებო, შეხედეთ, აქ არიან. მეგონე რესტორანში იყვნენ. აქ რატომ ხართ? თქვენი კალათბურთელები არ არიან სკოლაში, ამიტომ ჩვენი ბიჭებისგან ნუელოდებით საჩუქრებს. ხო, ბიჭები ჩვენ მოგვიტანენ. ხო, და ასევე მათთვისაც გვაქვს ჩვენ საჩუქრები. აჰა, ხმაურიანი ქალები. იანა, მათ ეწყინათ, რომ ჩვენ დღეს სკოლაში მოვედით. ოხ, ზაიცევა, რატომ არ ხარ ჩაცმული? მიგატოვა შენმა კალათბურთელმა? ხო, არავინ არ არის, ვისთვისაც ჩაიცვამდა. ვა, გოგოებო, ეგრე ძალიან არ უნდა გიხაროდეთ. აი აქ მაქვს ძალიან მაგარი კაბა და აუცილებლად გამოვიცვლი და ულამაზესი ვიქნები. ჩვენი კალათბურთელებიც ძალიან მალე მოვლენ. ხო, და თქვენ ეჭვიანობა ნუ გალაპარაკებთ. წავედით, დიანა. რა საშინელებაა ხასიათი ჩამიშხამეს. რისთვის მოვიდნენ საერთოდ? გოგოებო, ნუ ღელავთ, ჩვენ მაინც ლამაზები ვართ და ბიჭები ჩვენ გვაჩუქებენ საჩუქრებს. ხო, გოგოებო, ეს ალქაჯები ვისრაში ჭირდება? ჩვენი იქნება საჩუქრები. ხო, მიიღებენ. დიმა, მე მაჩუქებს საჩუქრებს, დარწმუნებული ვარ. გოგოებო, ჩვენც გვაქვს ხო მათთვის საჩუქრები? ჯანდაბა მეზიზღება ვალენტინობის დღე, ჯულისთვის არაფერი არ გამიმზადებია. მე საჩუქარი ჩემი ხელებით გავაკეთე. ო, პატრიკ, ლეილა მაინც არ დააფასებს. მეც მზად ვარ, დიანას საჩუქარი ყველაზე ძვირიან მაღაზიაში უყიდე. დარწმუნებული ვარ, დაშორდება კალათბურთელს და დამიბრუნდება. მეც გამომზადე საჩუქარი იანასთვის, მაგრამ ძვირი არ არის. მეგობრებო, ფულის დახარჯვა არ არის საჭირო. თქვენი აზრით გოგოებმა რამე გაგიმზადეს? ხო, მხოლოდ ჩვენგანელიან საჩუქრებს. მეგობრებო, ძალიან ხარბები ხართ გოგოებს, მოწონთ კარგი საჩუქრები, ნახავთ დიანა სიხარულის განიტირებს. ძალიან კარგად გამოვიყურები, დიმა ბევრად უარესია. სმაილ, გავიგე დიანას რასაც ჩუქნის. კარგი, რას ჩუქნის დიანას? ვარდს, ბუშს და ვალენტინობის ბარათს. მგონი სულ ესაა. ხო, ყოველთვის ვიცოდი რომ ხარბი იყო, ჩემი საჩუქარი ბევრად უკეთესი იქნება და დიანაც ამირჩევს. სმაილ, კარგად ხარ? მასზე ამდენ ფულს რატომ ხარჯავ? შენი საჩუქარი ისედაც საკმარისად ძვირია. შენ არ გესმის, ის პოპულარული გოგოა და ეგეთ პოპულარულ გოგოებს ძვირიანი საჩუქრები ჭირდებათ. დიმა, დღეს არ გაგიმართლა. კარგი, რა დიანა და იანა, მთელი ფული იანას დავახარჯე და რაში მჭირდება ის? არც მე არ მჭირდება დიანა, მაგრამ თუ გინდა პოპულარული იყო, ასე უნდა მოიქცე. მე არ მადარდებს ვიქნები თუ არა პოპულარული, მაგრამ თუ უნდა ვაჩუქო საჩუქარი, ვაჩუქებ. ვლად, ძალიან დებილი ხარ, როდესაც პოპულარულები გავხდებით, ყველაზე მაგარი გოგოები გამოგვეკიდებიან. ხო, ეგ მაგარია. იანა, ძალიან მაგრად გამოვიყურებით, როდესაც ჩვენი კალათბურთელები დაგვინახავენ, აუცილებლად დაეცემიან ძირს. ხო, რა თქმა უნდა, მათ ხომ ძალიან ვუყვარვართ. როგორი უგემოვნებაა. ხო, საერთოდ ესეთი რაღაც რანაირად უნდა ჩაიცვა. ეს რანაირი კაბაა, შეფუთულ კამფეთს გავს. ხო, მაგრამ გოგოებო, მე მომწონს. რა, დაგავიწყდა? დიანა და იანა საშინელი ადამიანები არიან. ხო, რა თქმა უნდა. აჰა, ახლა იტყვიან, დიანა, სხვა რისი გაკეთება შეუძლიათ, მხოლოდ ეს, ეჭვიანობა. ეს საერთოდ როგორ გაცვია? თუ ფიქრობთ, რომ აქ ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავები ხართ, ცდებით. მურჩა, დიანა, იცოდე დიმა ჩემი იქნება. შენ მას საერთოდ არ იმსახურებ, გესმის? გოგოებო, ნუ უყურებთ, ისე გამოდის თითქოს მათზე ვეჭვიანობთ. ხო, გაჩერდით, აღარ შეხედოთ. ჩვენ არ გვადარდებს იანა და დიანა. მართალია, არ გვადარდებს. ჩვენ ყველაზე მაგრები ვართ, ყველაზე ლამაზები. ხო, და ყველაზე კარგი ტანი გვაქვს. ხო. გოგოებო, ბიჭები მოდიან საჩუქრებით. გამარჯობა გოგოებო, გამარჯობა, ვალენტინობას გილოცავთ. გამარჯობა ბიჭებო, ვალენტინობის დღეს გილოცავთ. დიმა! მეგობრებო, დიანა სად არის? არც იანა არ არის. მეგობრებო, მოდი მიულოცოთ.
ლეილა, შენ ჩემი ტკბილეული ხარ. აჰა, ნახეთ, მაინც გადაწყვიტა მოლოცვა. ლეილა, მან ბარათი დაგიხატა. ლეილა, ძალიან მიყვარხარ. აი, პატრიკის არის და ლეილას. ამას ხედავთ, ისევ უყვაროა, რომ დამიხატა ვალენტინობის ბარათი. პატრიკ, მე არ ვარ შენი საყვარელი ან ტკბილი კამფეტი და მართლა რომ მყარებოდი, წესიერ ბარათს მაჩუქებდი. ლეილა, მე მაინც ვიბრძოლებ შენთვის. ტკბილეული გინდა? არა, არ მინდა. ლეილა, ასე ცუდად რატომ ექცევი? ძალიან მკაცრად იქცევი. კარგი, მაშინ მე შევჭამ. გოგოებო, აბა, მივდივარ. მიდი, ჯული, შენ შეგიძლია. კოსტია, შენ ჩემი ტკბილი ფუმფულა დათვი ხარ. აი, ეს შენთვის არის. ჯული, დათვი, ჭობდა რამე უფრო გამოსაყენებელი გეჩუქებინა. აი, ეს ბარათი შენთვისაა. კოსტია, ეს ბარათი ჩემთვის არის? ხო, ჯული, წაიკითხე. გოგოებო, კოსტიამ ბარათი მაჩუქა. შენ მოხუცი ხარ, აღარ მჭირდები. კოსტია, იცი რა, შენ დათუნია კი არა. სპილო ხარ. სო, მე მოვჭი. ჯანდაბა, იანა, ეს ყველაფერი გაიგე? გესმის რა მოხდა? კოსტია ჯულის დაშორდა. ხო, ეგ მოსალოდნელი იყო დიანა. ხო, და სად არიან ჩვენი კალთბურთელები? როდის მოვლენ? მოკლედ, მეგობრებო, თქვენ რაც გინდათ ის გააკეთეთ, მე ნასტიას მიულოცავ. მოკლედ, ნასტია, შენ ჩემი ნამდვილი მეგობარი ხარ. აი ეს ვალენტინობის ბარათი შენ. მადლობა, არტემ. აი ეს შენთვის არის. რა საყვარელია, ძმა დაუძახა. ნასტია, ძმაო, მე ამ საღამოს დაგელოდები. მორჩა, მე ჩემს კანს გაჩუქებ საჩუქრად. მეგობრებო, ვინმეს დიანა გინა ხავთ, არსად არ არის საჩუქარი უნდა მივცე. არც იანა არ არის, მგონი კალათბურთელებთან არიან. მოდი, წავედით. ხო, წავედით. დიმა განადგურდება და დაიწვება, როცა დიანა სიყვარულს აუხსნი. ხო, ძალიან მაგარია, სიყვარულს აუხსნი ვალენტინობის დღეს. გოგოებო, ჩემი ჯერია, დიმას უნდა მივულოცავ. დიმა, აი აიღე ეს ბარათი. მადლობა, ჯიჯი. მიდი, დიმა, წაიკითხე. რატომ ხარ ასეთი ნელი? ვა, ეს ბეჰემოტია. შენ ხარ ჩემი ბეჰემოტი. ხო, ჩემი ჰიპოპოტამი ხარ დღეიდან. შენ იქნები ჩემი პატარა ბეჰემოტი. აი ეს თქვა ჯიჯი. ხო, დიმა, ჩემი პატარა ჰიპოპოტამი ხარ. დიანა არ გიმსახურებს, სუდად გექცევა. აბა კარგად დაფიქრდი და შეგვადარე. ჯიჯი, მადლობა ამისთვის, ძალიან ბედნიერი ვარ. გოგოებო, გაიგეთ, ესი ამოვნა. დიმა, სად არის ჩემი საჩუქარი? ჯიჯი, ამაზე არ მიფიქრია, მე საჩუქარი დიანასთვის გავამზადე. აჰა, ესე იგი დიანასთვის არის, ხო? მომისმინე, ჩემთან აღარ მოხვიდე. და იცი რა, შენ პატარა ჰიპოპოტამი კი არა, მგელი ხარ. დიმას ბედი არ აქვს, არ არის კარგი ჯიჯის მტრობა. ჯანდაბა, სად არის დიანა, ნეტა არავინ არ მოსულიყო ჩემთან. ჯანდაბა, იანა, თუ ჩვენი კალთბურთელები მალე არ მოვლენ, ძალიან შევრცხვებით, ხვდები? დიანა, არი ნერვიულო, მეორე გეგმა არის დიმა და არტემი. ახო, იცი რა, ეს ბიჭები უმადურები არიან. აი ამ მაიმუნს მე თვითონ შევჭამ. მარიუსა, არ გინდა რომ არტემთან მიხვიდე? არტემ, ეს მაიმუნი ჩემი საჩუქარი იყო შენთვის, მაგრამ მე შევჭამ. მარუსა, ჩემი ვალენტინობის ბარათი შენთვის არ არის. ეგ მაიმუნი კიდე შეგიძლია შეჭამო. აი ესენიც მოვიდნენ უკვე. გოგოები არც კი შემოგხედავენ. ხედავ, ცმურფ საჩუქარი მოუტანია ვალენტინობის ბარათის უკან რაფაელო უდევს. შენ არ უნდა ყოფილიყავი ხარბი და იანასთვის კარგი საჩუქარი უნდა გეყიდა. ბიჭებო! ჩვენ ამ გოგოებთან მივდივართ. ჩვენი კალათბურთელები, ბიჭებო, გვეგონა აღარ მოხვიდოდით. ხო, ძალიან მოგვენატრეთ. მართლა, გამარჯობა. ჯანდაბა, მეგობრებო, საჩუქრებით არიან. დიმა, ეს უნდა შევაჩეროთ. ხო, არტემ, წავედით. დიანა, გამარჯობა, ვალენტინობის დღეს გილოცავ. ვაიმე, დიმა, ძალიან საყვარლობა. რამდენი საჩუქარია? მეც მაქვს შენთვის რაღაც. ჯანდაბა, დიანა, არა იყო მისი საჩუქრები, ჯერ ჩემს საჩუქრებს შეხედე. დამშვიდდი, დიანა თვითონ გადაწყვეტს რომელი აიღოს. დიანა, ეს შენთვისაა. დიმა, რა საყვარლობა არის, რომ ჩვენ დაშორების მერეც მილოცავ ვალენტინობას. დიანა, ჩვენ დავშორდით? დიმა, წაიკითხე ჩემი ბარათი და გაიგებ. დიმა, მიყვარხარ როგორც მეგობარი და შეგვიძლია მეგობრები ვიყოთ. დიმა? დიანა, არ ვაპირებ შენი მეგობარი ვიყო. ჯიჯი. ხო, ჩემო პატარა ჰიპოპოტამო. კარგი, ჯიჯი, გაჩერდი. მადლობა, დიმა. მორჩა, დაუბრუნდი მეგობრებს. ხედავ, გონი ჯობია ვალენტინობის ბარათით საერთოდ არ მივიდე. იანა, ეს შენთვისაა. ბა, აი ეს შენთვის არის ბროასტი. დიანა, ეს შენთვისაა. მადლობა, სმაილი. და ესე შენთვისაა. ვაიმე, რა სიურპრიზია. აი ეს შენთვის არის. მადლობა. რა ლამაზია, მადლობა. გოგოებო, შეხედეთ, ნახეთ რა საჩუქარი მიცა? აუ, ჯანდაბა. რა? მე ზიზღება დიანა და იანა.
არტემმა ბარათი მომცა. დიანა, მინდა ყველას თვალწინ რაღაც გითხრა. მინდა რომ ჩემი შეყვარებული იყო. რა საყვარლობა და მოულოდნელი იყო. არც კი. დიანა, მე ძალიან მიყვარხარ. მინდა რომ შენთან ერთად ვიყო. შეიძლება ცოტა ვიფიქრო? არა, ახლავე უნდა მიპასუხო. კი ან არა? ბოდიში დიმა. კი. დიანა, ძალიან დებილი ხარის შენ პოპულარობისთვის გიყენებს. მის მინაც მაო ჩვენით გადავწყვეტ რა ვქნათ. მართალი არ არის პროვასი. ხო, იანა, ჩემი შეყვარებული იყავი. კი. ამას მე ვერ შევხედავ, მე ზიზღება. დიანა, იცი რა, აღარ მიყვარხარ, მთელი ფული დავხარჯე ამ ბუშზე და ვარჯზე და ეხლა შენ ვიღაც კალად ბურთელს ირჩევ. დიმა, მე მიყვარხარ, მაგრამ როგორც ჩემი მეგობარი. მორჩა ბრაუს, ჩვენმა გეგმა მიმუშავა. აჰა. ბიჭებო, რაზე ლაპარაკობთ? არაფერი, მოდით აქედან რესტორანში წავიდეთ. კი, რესტორანში. დაუმტკიცებ დიანას რომ ის იყენებს. მარუსა, მოდი ერთად გავიდეთ. გვიანია, შევჭამე უკვე მაიმუნი. მეგობრებო, 8 მარტი ახლოვდება. ხო, უნდა მოვემზადოთ ჩვენს გოგოებთან ცეკვისთვის. ხო. მეგობრებო, მოდით ჩემ სტილში ვქნათ გოგოებს მოეწონებათ. პატრიკ, შენი სტილი ძალიან ცუდია, დღესასწაულისთვის ახალი გჭირდება. კარგით, მეგობრებო, პირველი მოძრაობა ჯარისკაცია. ჯული, სვიტრს მომცემ? კი, მოგცემ. და ესენი რას აკეთებენ? ნასტია, ცეკვების საღამოს გვიმზადებენ 8 მარტისთვის. ჯანდაბა, კარგია, არც მოვალს ანახავად. კარგით რა გოგოებო, ნახეთ როგორ ცდილობენ. ხო, მაგრამ რაში გჭირდება ეს ცეკვები? შეუძლიათ შოკოლადი გვიყიდონ. ხო, გოგოებო, მეც გაოცებული ვარ, ისე მშვიდად არიან. ამ კალიებს შეხედე. ხო, რა მაგარი მოცეკვავეები არიან. ჯანდაბა. არტემ, დიანა და იანა მოვიდნენ. მეგობრებო, ჩვენ მალე დაუბრუნდებით. გამარჯობა გოგოებო, როგორ ხარ? ჩვენ თქვენთვის ცეკვა მოვამზადეთ. ხო, არტემ, დავინახეთ, მაგრამ საერთოდ არ გავოცებულ ვართ. ხო, ჯობია რაღაც უფრო კაცური საქსიელით გაგვაოცოთ, ასე კი არა. ეს რა არის, კალიებო? მეგობრებო, გაიგონეთ, ჩემი ცეკვა არ მოწონთ, მოდი სპეციალური ვცადოთ. პატრიკ, მოკეტეთ, ორი აქედან მართლა გაიქცევია. შეხედეთ, გოგოებო, დიმა და არტემი მივიდნენ იანასთან და დიანასთან. ხო, არ მჯერა რომ თავს იწუხებენ მათთან საუბრით. გოგოებო, იქნებ დაშორდნენ თავიანთ კალათბურთელებს. არა, ჯული, მაგრამ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ეს რაღაც არ მომწონს. კაცი საქციელი, დიანა, მე მზად ვარ. დიმა, არა, კოცნა არ არის კაცური საქციელი. აბა რა არის? იანა, შემიძლია ჩაგეხუტო. არტემ, მოიცადე, არ ჩამეხუტო. მე ბროვასტი მიყვარს. მაშინ გითხარით კაცმა რა უნდა გააკეთოს. ყველაფერს გავაკეთებთ, მზად ვართ. დიანა, გესმის? აბა გამოვცადოთ? ხო, კაცური საქციელი, ხო? კარგი. თუ ჩვენს კალათბურთელებს დაამარცხებთ, მაშინ გაკოცებთ, მაგრამ თუ წააგებთ, მაშინ სკოლის შემდეგ იცემებით. იანას კოცნა ჩემს ტუჩებზე? არტომ, შევეჯიბროთ კალათბურთელებს, მე ვერც უყურებ. კარგი რა არის, იგეშინია, მე მარტივად მოვერევი მაგ კალათბურთელებს და მე ჩვენს გოგოებს ვაკოცებ. არტემ, არ ვარ დარწმუნებული. ვაიმე, ახლა ბიჭები იეჭვიანებენ. ხო, ჩხუბები დაიწყება, საშინელებაა. აბა რას ელოდებით, ლუზერები ხართ? გოგოებო, რამე პრობლემაა? გამარჯობა! ჯანდაბა, არტომ, უნდა დავთანხმდეთ, მე ზიზღება ეს ქერა. მე გეუბნები რომ მოვერევით და მაგის მერე გოგოები გვაკოცებენ. ჩვენ თანახმა ვართ. თანახმა ხართ? რაზე ხართ თანახმა? ჩვენ თანახმა ვართ რომ დღეს გაგანადგუროთ. ძალიან მაგრად გაგანადგურებთ და გოგოები გვაკოცებენ. ვახ, დღეს სკოლაში ძალიან დაცხება. ხო, ძალიან საინტერესო იქნება. ბავშვებო, ნუ ლაპარაკობთ, მოვუსმინოთ. არ მესმის დიანა, რანაირი შეთანხმება დადე მათთან. ბიჭებო, არ ინერვიულოთ, ვიცით რომ თქვენ გაიმარჯვებთ და თქვენ გაკოცებთ. პატარავ, რა შეთანხმებაა, შეგიძლია ამიხსნა. დიანა, ვინ-ვინს უნდა აკოცოს? მათ უნდა აკოცო? სმაილიკ, არ ინერვიულო. ისინი აუცილებლად წააგებენ და ჩვენ თქვენ გაკოცებთ, ამიტომ მშვიდად. ხო, ბიჭებო, არ ინერვიულოთ, თქვენ ხართ ნამდვილი კაცები, ისინი არა. არტემ, გესმის ჩვენზე რო ლაპარაკობენ? ხო, მაგრამ ჩვენ ადრე მასთან ერთად ვიყავით. ხო, ადრე ვუყვარდით. ხო, ადრე ვკოცნიდნენ. და რა, ჩვენ თანახმა ვართ, რომ ვაჩვენოთ ჩვენი ძალა. თქვენ მზად ხართ? მზად ვართ. მეგობრებო, ჩვენსკენ ხართ? კი. ხო და წავედით დარბაზში, წავედით. Yes, წავედით. აბა წავედით სპორტდარბაზში? კი. გოგოებო, იღბალი გვისურვეთ. წავედით.
მოიცადე კალათბურთელო გაგანადგურე, ამასაც უნახავთ. ჩემო საყვარელო, იმედი მაქვს მოიგებ და აი ამის კოცნა არ მომიწევს. კალათბურთელო, შენი ბურთის გარეშე აღარ ხარ სპორტსმენი. სმაილიკ, ვიცი რომ მოიგებ, შენი მჯერა. ეს ძალიან მარტივია. არტომ, მიდი, გოგოებო, ვისკენ ხარ? კალათბურთელებისთვის. ფუ, მოღალატეები. სმაილიკ, დაიჭირე. მორჩა, გაბრაზებული ვარ. კარგი, მოდით 3-ზე დავიწყოთ. ბროვასტი, მიდი, მე მჯერა. შენ თაღლი თო. ბროვასტი მოიგებს. სმაილიკ, მიდი. ჯანდაბა ჩვენი ბიჭები აგებენ. გოგოებო, ვეცდები რომ სმაილიკი დიანას წავართვა. ის ისეთი ძლიერია. ხო, და ჩვენ მე-9 კლასელ ბიჭებს არ გავს. ახლა მარცხენა ხელით იყოს, დაგამარცხე. სმაილიკ, მიდი, მჯერა შენი. კარგი კალათბურთელო, ერთით ერთია. კარგი სმაილიკ, არ მოიწყინო. კიდევ ძალიან ბევრი შეჯიბრი დარჩა და დარწმუნებული ვარ რომ მოიგებ. საყვარელო, ხომ იცი შენს კოცნას ველოდები. მაგას ვერ ეღირსები. შემდეგი დავალება ჩემია. ვსო, შემდეგი დავალება პრესებია, არტემი საუკეთესოა. ხო, ის ყველაზე მაგარია. გოგოებო, შემდეგს ბროვასტი თუ მოიგებს, ვაკოცებ. მაგას რატომ გააკეთებ? სმაილიკ, მოიგეთ ხო? არ მინდა რომ იმას ვაკოცო. დიანა, რა თქმა უნდა მოვიგებ. მოდით დავიწყოთ. რა, ბრავს, რთულია? ვერავის ვერ დაუმარცხები ვარ. 8, 9, მიდი სმაილიკ. 10, 11, 12, 13, 14. სმაილიკ, მიდი, ეცადე, გამოიყენე მთელი ძალა, მე მჯერა შენი. 17, 19. შენ დამარცხდები სპორტსმენო. მიდი იანა, გაემზადე საკოცნელად. ამას რატომ დავთანხმდი? ბროვასტი, მიდი, არ მინდა რომ ამას ვაკოცო, მიდი, გთხოვ, მჯერა შენი. მორჩა, პრესები ჩემი არ არის. ვიცოდი რომ ლუზერი იყავი. სმაილიკ, არა, დანებებას აპირებ. ვიცი როგორც უნდა შეგმატო мотиваცია. წარმოიდგინე მე დიმას როგორ კოცნი. კარგი რა, სმაილიკ. დიმას კოცნა? არა, არ შემიძლია. მორჩა სპორტსმენო, 2-1-ია. დიანა, ახლა უნდა მაკოცო. ბროვასტი, წარმოიდგინე რომ წააგო. არ მინდა რომ არტემს ვაკოცო. იანა, პრესებში არ ვარ კარგი კალათბურთელი ვარ. მორჩა, რა დავალებაა შემდეგ კალათბურთელებო, მოდით. არტომ ვერ ხედავ, ვერც დგებიან. გვაქვს მესამე რაუნდი? დიმა, მოგებას ცდილობ, იმიტომ რომ გაკოცო, ხო? არა, ვერ მოიგებ. სმაილიკი მოიგებს, დარწმუნებული ვარ. კი, არტომ ყოჩახ გაანადგურე. ხო, ვიცი რომ იანა მაკოცებს. დიმა, ყოჩახ აჩვენე იმ კალიას. ხო, უკვე იცის თავისი ადგილი. მეგობრებო, არ მორჩენილა, მესამე რაუნდშიც უნდა გავანადგურე. დიმა, ხომ იცი ჩვენ შენსკენ ვარ. მიდი. გოგოებო, კალათბურთელები აუცილებლად მოიგებენ, უკვე მესამე რაუნდია. ჯული, რა კალათბურთელები? ჩვენი ბიჭები მოიგებენ. ხო, შენ არ მესმის. ამბობ რომ ჩემი დიმა ლუზერია? ჯიჯი, პირველ რიგში დიმა შენი არ არის. აბა ვისია ჯული, შენი? არა, დიმა მალე ჩემი გახდება. გაჩუმდით, მესამე რაუნდი იწყება. გოგოებო, მოდით დავნიძლავდეთ. თუ დიმა და არტემი მოიგებენ, მაშინ ჩვენ პიცერიაში წაგიყვანთ. კარგი, მაგრამ თუ კალათბურთელები მოიგებენ, მაშინ თქვენ გვიყიდით hot-dogs მთელი კვირა. ძალიან ადვილია მოამზადეთ ფული პიცერიისთვის. კარგით, მესამე რაუნდი, გადამწყვეტი. იანა, ხო არ დაუნებდე? რა? ბროვასტი, გინდა რომ არტემს ვაკოცო? დიანა, არ ვიცოდი ეს მე-9 კლასელი ძლიერი თუ იყო. სინამდვილეში ძლიერი საერთოდ არ არის, უბრალოდ ძალიან უნდა ჩემი კოცნა. ის შენ არ გაკოცებს. რა თქმა უნდა, შენი მჯერა, მიდი, უჩვენე. ჩუმად იყავით, მესამე რაუნდია. ახლა ნამდვილად აჩვენებენ დიმა და არტემი. იქ რომ ვიყო, აუცილებლად მოვიგებდი. მიდი, სმაილიკ, მე მჯერა შენი. იცოდე თუ მოიგებ, მე კინოში წაგიყვან. მიდი. ბროვასტი, მიდი, მჯერა შენი. თუ მოიგებ, ერთ კი არა, 2 ლოყაზე გაკოცებ. მიდი. სმაილიკ, იცოდე თუ მოიგებ, იცი რა, მოგზაურობაში წავალთ. მიდი. მოგზაურობა? ეგ ზედმეტია. ბროვასტი, თუ მოიგებ, დედაჩემს და მამაჩემს გაგაცნობ. მიდი რა. რა? ის იანას ნამცხვარს შეჭამს?
სმაილიკ, მიდი, უფრო იცადე. იცოდე, თუ მოიგებ, უფლებას მოგცემ დედაჩემის მანქანა ატარო. და ერთი დღით კი არა, მთელი კვირით. ამიტომ მიდი, უნდა იცადო. ის რა მანქანას გაატარებს? არა, სმაილ, არ დაუნებდები. კალათბურთელებო, მიდი. ამათ შეხედეთ, ჯულისაც და მარუსასაც კალათბურთელები შეუყვარდათ. ხო, მართალი ვიყავი ერთმანეთს რომ ვაშორებ. ჯული ძალიან საშიშია, ერთხელ ბაღში ქოთნიდან გადამაგდო. მისმინე, ნუ ლაპარაკობ, თორე იცოდე გაშოქზე ახლა დაგსვამ, გესმის? სმაილიკ, მიდი. მორჩა, მეტი აღარ შემიძლია. კარგი, ხო და წააგე. 2-2-ია. Yes, სმაილიკ, ოჩაღ მოიგე. ხედავ რამდენად ძლიერი ვარ? ოჩაღ ბროვასტი, ვიცოდი რომ იმეც არ გამისრუებდი. სმაილიკ, მიდი, ვიცი რომ მოიგებ. ერთი რაუნდით და მორჩება. თან, შენ რომ მოიგებ, მე შენ გაკოცებ და არა დიმას. არა დიანა, შემდეგი რაუნდისთვის ძალა აღარ მაქვს. არც მე არ მაქვს ძალა, მაშინ ფრეა. რანიჩია, ჩვენი კალათბურთელები მოიგებენ. ხო მართალი ვარ, ბროვასტი. არა იანა, მეტი აღარ შემიძლია. თუ ფრეა გოგოები ჯერ კალათბურთელებს აკოცებენ და მერე ჩვენ. ხო არტემ, არა, ჯერ ჩვენ უნდა გვაკოცონ და მერე უნდა აკოცონ მაგათ. არა ბიჭებო, ეგრე არ მოქმედებს. ჩვენ ორივეს არ გაკოცებთ. საერთოდ ვინ გგონი ვართ? ხო, გაგიჟდით, ჩვენ მხოლოდ ჩვენს კალათბურთელებს კოცნით. თქვენმა კალათბურთელებმა ვერაფერი ვერ გააკეთეს. და რა, მეც მივიღებ კოცნას? არა დიანა, ეს არ მოხდება, არაფრისთვის ვიწვალე. იანა, მაკოცე. რა? ფრეა, ჯანდაბ, ახლა რა უნდა გავაკეთოთ? კარგი, ჩვენ პიცერიაში წაგიყვან და თქვენ ჰოტდოგებს გვიყიდით. კარგი. მეგობრებო, არ უნდა დანებებულიყავით. დიანას და არტემს შეეძლოთ კიდევ ერთი რაუნდი და დაამარცხებდნენ. ლეილას კოცნა რო შემეძლოს, მე აუცილებლად ვიზამდი. კარგი, ერთი დამიფარეთ ყურები. პატრიკ, ორ აჯიმენიასაც ვერ აკეთებ, თან სულ შენი აიქოსით დადიხარ. მე ჩემი აიქოსები გავყიდე და ახლა ჯანსაღი ცხოვრების სტილი მაქვს. დიანა, მიდი მაკოცე ჩემი გაწეული სამსახურისთვის. არა, ეს არ მოხდება. არა, მოხდება. არა, არ მოხდება. მოხდება. იანა, არ დავიმსახურე კოცნა? რა თქმა უნდა, ბროვასტი. არტომ, აქ კოცნა არ იქნება. დიანა, ეს არ მოხდება. შეგიძლია არ მაკოცო, მაგრამ იმასაც არ აკოცო. მართლა დიმა? კარგი, მაშინ ძალიან მომაბეზრეთ თავი. არც ერთს არ გაკოცებთ. წავედი მე აქედან. ნახვამდის. არც მე არ ვაკოცებ არავის. მეც დიანასთან ერთად მივდივარ. ნახვამდის. ბავშვებო, მოკლედ დიანამ და მე გადავწყვიტეთ, რომ არც ერთს არ უნდა ვაკოცოთ და ძალიან უხეშად იქცეოდნენ. ამიტომ აუცილებლად დაგვილაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ ზარს და კარგად, ნახვამდის. Yeah.